Титкмис ყველაფერზე, რითაც ყოველდღიურად სარგებლოდ გვჭირდება ელექტროენერგია. Საქართველოს ბანკის მომენტალური განვადება უკვე ყველაზე ენერგიულია. Მათ, ვინც 1 ივლისამდე ისარგებლებს საქართველოს ბანკის ენერგიული განვადებით, მიღებულ ყოველ 10 ლარზე საჩუქრად გადაეცემა 3 კილოვატ-საათამდე ელექტროენერგია. Მომხმარებელს მხოლოდ პირადობის მოწმობის წარდგენის საფუძველზე საშუალება აქვს საქართველოს ბანკის განვადების ქსელში ჩართულ მაღაზიებში შეიძინოს სასურველი ნივთი ან მომსახურება და ამავე დროს საჩუქრად მიიღოს ელექტროენერგია. Მოდით ვნახოთ რეალურად როგორ უნდა ვისარგებლო ენერგიული განვადებით. გამარჯობა. მე მინდა ვისარგებლო განვადებით. 15 მაისიდან დავიწყეთ ახალი აქცია ენერგიული განვადება, რაც საშუალებას აძლევს მომხმარებელს, რომ დამატებით მიიღოს საჩუქარი. Კონკრეტულად თქვენ მე შერჩეული ნივთის ღირებულება რომ მითხრათ? 1000 ლარი. Თქვენ შერჩეული ნივთი 1000 ლარი იღირს, შესაბამისად ცესხის თანხაც 1000 ლარია, უკან უბრუნდება 200 კილოვატი, ანუ 35 ლარი და 40 თეთრი. Თუ თქვა დავალენება ამ თვეში თქვენ მოგივათ თელასიდან 25 ლარის დენობით, ამ შემთხვევაში თქვენ პლუს 10 ლარი რჩებათ კიდევ და შემდეგ მომდევნო თვეში გადაიხდით დამატებით. საქართველოს ბანკი სთავაზობს მომხმარებელს განვადების ერთ-ერთ ყველაზე ფართო ქსელს და მომხმარებელზე მორგებულ მოქნილ განვადების პირობებს. Ენერგიული განვადებით სარგებლობა შეუძლია 20-დან 70 წლამდე ყველა ფიზიკურ პირს, ვისი ყოველთვიური შემოსავალი შეადგენს მინიმუმ 200 ლარს. Სესხის მოცულობა განისაზღვრება 150-დან 5000 ლარამდე, ხოლო სესხის ვადა 3-დან 24 თვემდე. Მომხმარებელს განვადების მიღებიდან არაუგვიანეს 15 დღეში ელექტროენერგიის შესაბამის პროვაიდერთან აბონენტ საკუთარ ნომერზე ბანკისგან ჩაერიცხება განვადების თანხის შესაბამისი კილოვატ-საათების თანხა. Ანუ ყოველ 10 ლარზე 3 კილოვატ-საათამდე ელექტროენერგიის შესაბამისი თანხა. Შეარჩიეთ სასურველი ნივთი და ისარგებლეთ საქართველოს ბანკის ენერგიული განვადებით.